სხვისი არავისი არის, საქართველო არის შენი. ამ სახელწოდების ღონისძიება საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად გაიმართა ნიუ-იორკში. გაიმართა დოკუმენტური ფილმის ჩვენება, ასევე ცოცხალი მუსიკის კონცერტი. ორგანიზატორი იყო ქართულ-ამერიკული პროექტი შინ. ღონისძიება ქართულ ანგლიკანური სამრევლოს ეკლესიაში ჩატარდა. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. მინდა მადლობა უთხრა ყველა იმ ადამიანს, ვინც ეს დამოუკიდებლობის და თავისუფლების იდეა დღემდე მოგვიტანა. განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა იმ ქალებს, რომლებმაც იშრომეს, იბრძოლეს და დღემდე იბრძვიან საქართველოს უკეთესი მომავლისთვის. ყველას გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს და მე როგორც ქართველი ვირჩევ ვიყო თავისუფალი და ვიბრძოლო თავისუფლებისთვის. დღეს ჩვენ მასპინძლობთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღის ღონისძიებას, სადაც ნებისმიერი ადამიანი შეიძლება მოსულიყო, დამთვალებო ქართული კონცერტით, ქართული ყიდით და რა თქმა უნდა ქართული სუფრით, რომელიც ჩვენი ასე ვთქვათ განუყოფელი ნაწილია ჩვენი იდენტობის.